კარი ეს კარი რა ნა ერთ იმაში სალამი გამარჯობა გამარჯობა ისე ნორმალური სალამი ისწავლეთ ახ მაგ მიტინგის სკოლა მე არა მაგ ისა მიტინგის გაკვეთილი მაგა იცოდეთ ნორმალური ისა ნუ მომიყვანეთ ყეჩი ესე იგივე სალამი გამარჯობა ჯოს გამარ ჯოს გამარ ჯოს კარგია დედა შემაღონეს რა არის ეს ყველა ფერ ნაკა მე როგორ უნდა დავით მაგიდაზე სია სამოვიკითხავ სულუაშვილი ვარ ვარ მერე მერე როხარა დაეგდე დაეგდე აზე არა ხართ არაფრის რა მიტინგის გაკვეთილზე ზიხარ და ვითომ იმაზე იჯდე ფიზიკის გაკვეთილზე ბარათელი ვარ და მუდამ ვიდგები იქ სადაც საჭიროებს დგომა ანუ სადაც ქართველი პატრიოტები სადაც ელი მოიწყობს ჩვენ დგომას მე მუდამ ვიდგები გაიგე სულუაშვილი როგორ უნდა გამიგე ხო გაიგე ხო დაიმახსო რაცი გრიგოლია დუნდუკი ვარ დავიქნები იქ სადაც ქართველები დგანან სადაც ქართველები დადიან მიდიან მოდიან შედიან მაღაზიაში და აღარ გამოდიან სტუმრად მიდიან ხოლმე წითელზე გადადიან წვანეზე ჩერდებიან რა რამდენი მიდიან მოდიან გადადიან ერთად არიან მორბიან შე ხო არ გაღაჟღაჟებს გრიგოლი დაეგდე არა დებილის სახე კი გაქვს მაგრამ ეგეთი შტერიც არ შეხარო ვერ დაალაგო ერთის რა წინა დადება რით ვერ დაიმახსოვრეთ სამი წელი ერთ ეგივეს დედა ვინ არია სად მოხდი ეს ისა სულუაშვილო აბზანდი ერთი ისმე სად ბზანდებოდი გუშინ გუშინ მა სად ბზანდებოდი ერთი თქვი სად ბზანდებოდი სად ჯანდაბაში წახვედი წავედი მას რატო წახვედი წავედი არ იცოდი სად უნდა წამოსულიყავი კი მას მარა წავედი მერე სად წახვედი წასასვლელი კი მას კი მას თელი კლასი რო ვიღავით კომპრომისზე წასულები შე რატო არ წამოხვედი სადიკავ მას არავის უთქვამს მას ჩემს და რა არის ხო დაეგეთ ჩემი ბრალი არავის უთქვამს ეგრე იცი ხო და დღეს ხო ნათქვამი მაქვს დღეს ხო ტიუღე ხლა უცხოელები ჩამოდიან დღეს და თელი კლასი მივდივართ რისკზე გასაგებია ხო აბერტი კაი დედმა მიშვილი ხარ არ წამოსულ ხარ თელი კლასი რისკზე ვიქნებით ყველა იქ ჩამოვლენ და ხო დაალშე გუშინ კიდე სად გაიპარეთ ერთი მიპასუხოს ვინმე არ ვიცი თორე აი მას გადავაწეხავ თავზე სად იყავით არც ერთი არ იყავით და სად იყავით ჩვენი ბრალი არ დაეგდე შენ ყველა წავიდა მას და ჩვენ ხوار დავრჩებ ვინ ყველა წავიდა მე ვიცი ვინც აღტეხათ ჩვენ ჩვენ იმ ნათელაშვილს რას უყურეთ ერთგან მაგას ათას პარესკევია ხანი ხარი ხანა კარ მაგას აწყობილია ყველაფერი აი ყოლიებს და აი და აი და მე არ ვიცი მე რა ვიცი არ ვიცი რა მე რანაირად უნდა მიმეცადინო და რანაირად უნდა ისე კაროჩე გავარე გიჟები ხარ თქვენ ბიძი არ ვიცი ვინა ხარ თქვენ რა აგერ ნახე რას გიზავენ თქვენ აგერ ნახე რას გიმზადებენ მი ბაქს ინფორმაცია და აგერ ნახე წლის ბოლოს რას გიზავენ აგერ ნახე გიჟები ხარ კაროჩე გავარე ვინა ხარ თქვენ არ ვიცი მე აი კიდე რა მას რა ხო დალშე შიმშილობის ფული რატო არ მოგაქვთ ბარათელი რა იყო რა ჩამოუში ხუთუთოები რა იყო ხო რატო არ მოგაქვთ ერთი შიმშილობის ფული ვერ ესეც ალსაკე გდიოთ ვინა ხარ თქვენ ყაჩაღები ხარ თუ ვინა ხარ ერთადერთი ნორმალური ბავშვი აგერ სულუაშვილი მადექი აღი დაჯექი ე ნორმალური ბავშვი ვისაც თავის დროზე მოაქვს აი ესე მოვა ზამთარი კარზე მოგადგება ეს იდგება იშიმშილებს თქვენ უკვე ჩორიდან მე არ ვიცი არ ამაქვს თქვენი ნერვები ვინა ხარ თქვენ მას ესა ბუფეტი მალე გაიღება ო ბუფეტი კარგად გას რაში გაინტერესებს? შია! რას ლაპარაკი? შია მე. შე ბარათელი ჯანსის არის უცნაური შე როიძახი შია რაში რა გეტყობა რა შია? ამათმარუკა კიდე ხო? შია დიახაც შია. რაცია გაქციები ერთ თავი ხორც გამხარ ისე და თელი წყობა რას გახში? ორი სემესტრი ამ შიმშილობ მე. რას ლაპარაკობ ორი სემესტრი კიდე მოგიწევს? კიდე ორი სემესტრი მოგიწევს. ხო. მობძანდი. გამარჯობა ასალა გამარჯობა სარცი გვინ ასალა
იცით რა არის ეს გველ ძველზე კლასმა თუ შემაწუხეთ რა სარცი არა ისა არა მაგ არა გვაქ იგედ ერთი სარცი რა გახდა ეს 10 თეთრი ვეღარ გიკროებიათ არ არის არ არის არ არის სარცი არ არის ხო წარძანდი რა არ არის ხო არ არის ხო გვაქ სარცი რა ჩაიგდენა შენ რატო იცით ხოლმე სარცი მოგვეცი მოგვეცი სარცი შე არამგზადა შე. ხედავ რამდენს მიბედავე? ამას უყურე ერთი. არა რა, ისაო, რა ქია? შენი არ გაგიგვიდეს სხვის ირანახო ვინახარო? არა ხედავ. ეს არამგზადა ეს. და თქვენ საყვები და გიჟებივით ესა ცარცი რა იყოთ? ცარცმა მოკლა ბაბუას თქვენი ხო რასაბო? აბზადებით ახლა გაგვეთილს მოყვებით, არ ვიცი მე. გრიგოლი აბზადი გაგვეთილი მოყვები. არ გაგვიდეთ ამას. შევარდნაძე გადადექი, შევარდნაძე იუდა, წადი გადადექი, შევარდნაძე გადადექი. გრიგოლია, ხედავ სადამდე მიხვედი ამ გაცდენებით? ხედავ სადამდე მიგიყვანა ამ გაცდენებმა შესაძოდაო შარშან წინის წინდელ პროგრამასაც კი ნორმალურად ვერ კითხულობ. და კიდე როდის, რა ვიცი? დაეგდე. დედა დებილებში ვარ რა. ძალშეკ ბარათელი მოყევი. აბა არ ვიცი მას. ზატო არიცი. ზებრა გამოვიყვანე ბაღიდან და მე ზეიმი კონდათ ბაღში და გვიან დავბრუნდი და ვერ მოასწარე სწავლა. შენ ეღადავე შენ ერთ თავგასიებულებს და იმებს სუქნებს, გაიგე? შენერებს ეღადავე, ვის ეღადავე ზებრა? ზებრასთან ცხოვრო? ხოდა ხო რო ანაცოდეს არიცი ეგ გაკვეთილი ხვალ მოიყვან მშობელს და 2000 კაცს. გასაგებია? მშობლები არ არიან, სოფელში არიან. მაშინ 2000 კაცს. დაიგდე ხო. დედა ვინ არიან ისე? ხო. ისა მე არ ვიცი ახლა მე წავაყენებ დავაყენებ საკითხს დირექტორთან რა თქვენ არ ვიცი მართლა კაცო თუ სწავლა გინდათ უნდა ისწავლოთ და თუ არა და რას დადიხართ და რატო აყრევინებ შობლებს ფულებს კაცო რატო ვერ გავიგე ისა ხახი ოცნებობს რო ამ სკოლაში ვისწავლოთ და ისეთი ისინი წისვლები და პროგრესები და დაფინანსებები და ისეთი მთელი ესეთი წისვლა სკოლაში პრივილეგიები იმ უამრავი და თქვენ რა რა არის კაცო ეს რა იყო რა არ არის არ არ არის ე პრივილეგიები და არ არის აი ისინი რა პრივილეგიები რომელი ერთი ჩამოგიტვალო რა ვიცი აგერ გენაცვალე ისა ოქროს რუპორზე ვინც დაამთავრებს სკოლას ისა განაწილებით მოხდება პარლამენტის მიმდებარე შრიმასთან ტერიტორიაზე ნახევარგანაკვეთზე შტატში ხელფასი და მთელი ამბა და ვიცოროსანი და დეგენერატი იქნება და ხორი იქნება შენაერი ვერსად ვერ მოხდება ბუხიაშიც ვერ მოხდება ხო კიდე რა ვიცი ისა წაჩინებული დამთავრებულები გაივლია კვალიფიკაცია ისა უკრაინაში გაიგზავნებიან კვალიფიკაციის ასამაღლებლად იმაში ტიმოშენკოს ხარდასაჭერ მიტინგზე დაესწრებიან იქ და აიმაღლებენ კვალიფიკაციას და რა ვიცი რომელი ერთი ჩამოვთვალო მე არ ვიცი ვინახარ ხო ეხლა რეაქციაზე უნდა ვივარჯიშოთ აბა გავიმეოროთ რეაქციაზე ვარჯიში ი რა წავიდა ჩვენ მასალებს ამარენთ ჩვენ მასალებს ისინი არიან ჩვენ მასალებს ჩვენ მიტინგის ბას სამარალი ხარ ჩვენ მიტინგის მასალებს ჩვენ მასალებს ჩვენ მასალებს ჩვენ მასალებს ჩვენ მასალებს ჩვენ აგვიანებთ, აგვიანებთ, რა არის ესა, კაცო, რეაქციის არ აგავთ თქვენ უნარი, კაცო, აგვიანებთ, ვერ გავიგე. როგორ აგიხსენით? როცა ისა გეუბნებით წავიდა ასე ისა რა ქვია, ყვირილი თელი ამბავი მერე რომელი ზუზუნებს? რომელი ზუზუნებს? ხო, გეუბნებით თავიდანვე გიხსით? ხო. რომელი სკანდირებს ერთი დამანახეთ რა? ხო, რა რას ვიძახდი? როცა ვი? დადეგი. გრიგოლია.
გრიგორია გასკანდირებ მეშე. გასკანდირებ, ისკანდირე, ისკანდირე და წლის ბოლოს მე გავისკანდირებ. გადაგატე, გადაგასკანდირებ ამ თავს თავზე და გადაგატე ხაბები. არ ვიცი მე, ვინახარ? დალშე, ესა. ეხლა სკანდირებაზე გამახსენდა, ხო, სკანდირებაზე ვივარჯიშოთ, წავიდა. ი ელ გუჯა, ელ გუჯა, ელ გუჯა, ელ გუჯა, ელ გუჯა, ელ გუჯა. ზა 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 მნახე არ დაიკარგო ზა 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 რატო იკარგები ზა ზა დამინახა ზა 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 კარგია ნათია ნათია ნათი სიმღერით ნათი ნათი ნათია ო საყარელო ნათია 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 ნათი ნათი ნათია ო არა არა რა რაც უნდა დარეგო ეს ზარი კაცო ვერ გავიგე რა არის ზარი ზარია ზარია სათავედით ბუფეტში სად მიდიხარ კატლეტი ჩემია ჯერ კატლეტი სოუსი სოუსი გამორი